sa si zrovna i smeurevi da ići će. To se radi. Ak ლოზუნგებია სლოგანები არის გამოტანილი მანენ ამერიკასთან დაკავშირებით ვითხოვთ იმიტომ ის გადადგომას რომ დღეს იქ კურირებს აბსოლუტურად კულტურის სფეროს სახელმწიფოს სფეროს კულტურის სამინისტროში დღეს ის გვევლინება ჩვენ კულტურის მინისტრად და არა გურა მოდიშარია და ის ხელსაფარებს იმ დანაშაულებრივ ქმედებებს რასაც ჩადიან კინოცენტრში და რასაც ჩადიან შოთა რუსთაველის სახელმწიფო თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტში.